დანიში და პროდუქტის წილი ერთულ მოსახლეზე უნდა გაორმაგდეს და 13000 ლარს მიაღწიოს. უნდა გაიზარდოს გადასახადების წილი, ფასები და ექსპორტი. მთავრობის სტრატეგია 2020 მზად არის. განხორციელების გეგმა კი ჯერ ისევ არა. რატომ აკრძალა პარლამენტმა საბჭოთა სიმბოლიკა და შეძლებს თუ არა მთავრობა მათი გამოყენებით მასობრივი ტურიზმის აწყობას, როგორც ამას გეგმავდა? რა მოელის პარლამენტის ძველშენობას თუ ხიდებს, რომელთაც საბჭოთა სიმბოლოები შემორჩა? რა უშველის სოფელს, სადაც აგრობიზნეს მოგება არ მოაქვს, არა და არც სხვა ბიზნესის არჩევანია. ვიღად არჩება სოფელში, როცა იქ საშუალოდ ერთ მოსახლეზე ხუთჯერ ნაკლები შემოსავალია, ვიდრე ქალაქში. ნახეთ შაბათს ბიზნესკურიერში.